როდესაც დავიბადე, მამამ ჩემზე ჩაიფიქრა და დაწერა: ჭიდაობაში მსოფლიო ჩემპიონად გავზრდიო. მისი ოცნება ავასრულე. მაგრამ ჩემი გონება მაინც სულ ავტომობილების გარშემო ტრიალებდა. ბავშვობაშიც კი ჩემთვის მანქანის გარდა სხვა სათამაშო არ არსებობდა. ქვიშაში გამუდმებით ვხაზავდი სხვადასხვა ფორმის და ტიპის ტრაექტორიებს. ცხოვრებაშიც და რბოლებზეც მე და ჩემმა ავტომობილებმა რთული გზებით ვიარეთ. ხანმე მეგონა რომ დათქმულ წერტილამდე ვერ მივიდოდი. ხანაც სხვა მრბოლებისთვის იყო დაუჯერებელი ჩემი ავტომობილის მონაცემებით დადებული შედეგი. მაგრამ ჩემი სიჯივტით სასურველ წერტილებს და მიზნებს მაინც ვაღწევდი. ოი ოი! ამ გზაზე ბევრჯერ გადავრჩი და ცხოვრების მთავარ მისიამდეც ასე მივედი. ახალგაზრდებს ვასწავლო, რომ მანქანის მართვისას გამართლებაზე კი არა, ცოდნაზე დადონ ფსონი. ამიტომ შემქმენი საწვრთნელ სარბოლო არენას. ეს ის ოცნება და მიზანია, რომელთან ერთადაც დავიბადე, რასაც ქვიშაში, წარმოსახვაში და სიზმრებში ვქმნიდი. ჩემთვის ყოველი რბოლა ახალი სიცოცხლეა, სადაც არ უნდა დანებდე და სადაც მთავარია გჯეროდეს.